კარგად აჩვენებს რა. აი, ეს მოყვება. ექვსკუთხედები მოყვება კიდე. აი ესეთი. თუმცა ამეების დაყენება მოხსნა თუ გინდათ ეს აუცილებლად დარჩიდებათ. ორი ცალი ხრახსაჭერი მოყვება. აი ესეთი პატარა და აი ესეთი. ეს არის პისტოლეტის დაშლა თუ გინდათ რა. გლუვი არის. რაღაცის გამოსაგდებად რუსები ეძახიან ვიკალატკას. მაგათი ჯიშიც. ამას ახლა ისე უკან ჩავალაგებ. ანუ რაც შეიძლება პისტოლეტს მოყვეს, მოყვება. კარგიც არის და ცუდი იმაცია რომ გაუმართლებლად აძვირებს. ხო ვთქვათ 2550 თუ მარტო ეს 400 ღირს, ეს ხო ეღირება ერთი 150. აი ამოდენა რამე რომ მოყვება კიდე ზდის, თორე მარტო პისტოლეტი რო იყიდოთ. მარტო პისტოლეტი რო იყიდოთ. ხო შეიძლება ღირდეს 1800 ლარი. 1500 ლარი ღირს მარტო პისტოლეტი. აი ეს ყველაფერი ფარანი, ესა, ისა. თუ არ გინდათ ესეთი კომპლექტაციით, არ ვიცი ახლა მაღაზიას როგორ დაელაპარაკებით. მაღაზია არის ვინჩესტერი, სადაც ეს იყიდება. რა არის? ცალკე არ იყიდება. ხო. ნუ ცალკე არ იყიდება, მაგრამ ვინჩესტერში, მაგრამ ნუ შეგიძლიათ რა ვეხა.